ეხლა მივდივარ ჩემი ძმის მანქანასთან. ისინი მეხმარებიან, რომ ამოვიღო აპარატურა და დავიწყოთ სამუშაო დღე. Სამუშაო დღის დაწყებამდე საკუთარ ძმას და მეგობრებს ხვდება. ხმის გამაძლიერებელი და სხვა საჭირო აპარატურა ქუჩის სცენაზე სწორედ მათი დახმარებით გადააქვს. ეს უნდა წავიღოთ. Ჯერ ხემი ეგრეთ წოდებული კანიფოლით უნდა გაპოხოს. ქუჩის ხმაურში ვიოლინოს სიმებს აწყობს, ამოწმებს ინსტრუმენტის ჟღერადობასაც და აპარატურასაც. ამის შემდეგ კი პერფორმანსიც იწყება. ეს რამა შენგელია, რომელმაც თვეზე მეტია ახალი სცენა ქუჩაში იპოვა. ერთი წელია ვეღარც ბარებსა და რესტორნებში უკრავს, თუმცა ქუჩაში გასვლის მიზეზი ეს არ ყოფილა. რესტორნიდან შემოსავლები შეუწყდა რამაზის მამასაც, რომელიც პროფესიით ასევე მუსიკოსია. ერთი თვის წინ გავიგეთ, რომ მამა ჩემს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ჰქონდა პრობლემები. შესაბამისად სახსრებიც არ ჰქონდა და გადაწყვიტე დამეკრა ქუჩაში. მამა ჩემი სურვილი იყო, რომ მესწავლა ვიოლინო. ქუჩაში ნაშოვნი ფულით ვახერხებ, აი ვთქვათ, წამალი უყიდო, გავგზავნო, ელემენტარული დახმარება გავუწევ. მედიკამენტებისთვის საკმარისი თანხა რომ მოაგროვოს ხალხ მრავალ ადგილებს ირჩევს. თავისუფლების მოედნის ან უფრო ხშირად ახმეტელის მეტროსადგურს, რომელთანაც შედარებით ახლოს ცხოვრობს. წარმოშობით სამტრედიიდანაა, სადაც მუსიკალური 7 წლედი დაამთავრა. მერე იყო თბილისის ნიჭიერთა მუსიკალური 10 წლედი, კონკურსები პრაღასა და ბაქოში. დღეს წუხს რომ გაბზარული ვიოლინო მისთვის სასრულელი ჟღერადობის არ არის. ამ ხარვეს ვერ ამჩნევენ მაყურებლები, რომლებიც ყვანდებიან და სიამოვნებით მენენ მის შესრულებას. ამ ეტაპისთვის მჭირდება ახალი ინსტრუმენტი, რადგან სულ სხვანაირი იქნება ჩემი მუსიკა. ისეთ ადგილს ვარჩევ, სადაც არავინ არ შემეწინააღმდეგება, რომ აქ დავკეტა და უკრა. მიხდებოდა იმის, რომ ბევრი ახლობელი როგორ მიიღებდნენ, როგორ შეხედავდნენ ამას. როდესაც დაკვრას ვიწყებ, ჩემი გონება შედის მუსიკაში და ანუ აღარ ვაქცევ ყურადღებას მსმენელს. მუსიკოსის გარშემო შეკრებილი მაყურებელი შთაბეჭდილებებს მეგობრებსაც უზიარებს. სოციალურ ქსელში გავრცელებულ ვიდეოებს უკვე საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს. ხედავ რა საზოგადოებას სიამოვნებს მუსიკა. აი რომ მოდიან, რაღაც გეკითხებიან, ვიცნობენ, ეს ყველაზე სასიამოვნო მომენტია. რა თქმა უნდა, მუსიკა პირველია, მაგრამ მუსიკის შემდეგ აი ეგ უკვე მთავარი ფაქტორია. ბევრი შემოთავაზებაც ჰქონია რესტორნიდან, ბარებიდან და ასე შემდეგ. თბილისში არც თუ ისე ხშირად ნახავთ ქუჩის მუსიკოს, რომლის გარშემოც ასობით ადამიანი იყრის თავს. რამა შენგელიამ ეს საკმაოდ მცირე დროში შეძლო. ახლა ამ სიყვარულით საზრდოობს და იმ შემოსავალს კმარდება, რასაც მსმენელი გაიღებს. თუმცა არ კარგავს იმეც, რომ ქუჩიდან მალე ისევ სცენაზე დაბრუნდება. მინდა რომ სხვა გარემოში დაუკრა. არ ვიყო ხალხზე დამოკიდებული, ვინ რას მოგცემს. ძალიან მინდა, რომ აი ჯაზბენდი მყავდეს და დაუკრათ დიდ სცენაზე რა.